სესხებლები ბანკებს საჩივრებით უკვე აქტიურად მიმართავენ. Ტენდენცია განსაკუთრებით პანდემიის გავრცელების შემდეგ წამოვიდა, როცა ბანკებმა შეღავათების გაწევის მიზეზით მოქალაქეებისთვის სასესხო ვალდებულებების გადავადება დაიწყო. დავალიანების მქონე ადამიანებმა მხოლოდ ხელმოწერის შემდეგ აღმოაჩინეს, რომ პროცენტების გადავადების სანაცვლოდ მაღალ საფასურს იხდიან. გამოვალ მდგომარეობაში დარჩენილმა ადამიანებმა გამოსავალი ბანკების წინააღმდეგ დავაში იპოვეს. Maya Melikidzem samomphmarebulo sesxs tslebis tsina igo. Valdebulebas ketilsindisierat dagvianebebis gare sheparavda. Pandemiis pirobebshi sakartvelos bankma sesxs samitvit gadavadeba shestavaza. Mayam akhal khelshekrulebas kheli ise moatsera pirobebi ar tsaukitkhaws mkholot banktan shetankhvebis gaformebis shemde gamoachina rom 1 tslis ganmolobashi 1100 lari mkholot protsentis sakhit unda ikhados. Im gazdili protsentit rats ari 1100 lari ეს უნდა ვიხადო ერთი წელიწადის მანძილზე, ისე რომ ჩემ სესხს არ დააკლდება. ანუ ხო მიმიხვით რას ვაპარაკობ. Არც ვადაში დააკლდება, რომ აი ერთი წლით კიდე გადავიწიო იქით, არც მთლიან ძირს არ გამოაკლდება. ფაქტიურად ბანკის სასარგებლოდ უნდა ვიხადო ერთი წელიწად. გასაგებია, რომ ცუდი სიტუაციაა, გასაგებია, რომ თავრობა რაღაცნაირად ცდილობს, რომ დაგვეხმაროს, მაგრამ დახმარება არ უნდა იყოს დახმარებისთვის. Comesmit, gesmit, ara banki da sesxi ro gamoma, kimiti shveba una vidzno da ara uares situatsiashi chavar. Imis gamo rom sasesxo khelshekrulebebs mseskheblebi aretsnobian, shemdegshi bankebis tsinaagmdeg sachivrebi sul upro da upro mzardia. Шашен მოქმედებს რთული წელი იყო სესხების გადავადება, რესტრუქტურიზაცია, საშეღავათო პერიოდი და შესაძლოა ბევრი გაურკვევლობა იყო და პროგრამაც ალბათ წარმოიქმნა ამანაც გაზარდა მიმართვიანობა. ძირითადი მიზეზი ჩემი აზრით მიმართვიანობის ის ეს არის სხვა საკითხებთან დაკავშირებული მიმართავენ, მათ შორის ბიუჯეტარი ანგარიშთან დაკავშირებით, სესხებთან, საკრედიტო ბართან დაკავშირებით და ერთ-ერთი მიზეზი ამასთან და ამისი არის ის ის რომ ხშირ შემთხვევაში მოხალისეები სამწუხაროდ არ ეცნობიან დეტალურად იმ ხელშეკრულებებს ან იმ პირობებს, რასაც თავაზობს მათ კომერციული ბანკი. მხოლოდ გასულ წელს კომერციულ ბანკებს 19640 ადამიანი უჩიოდა. სტატისტიკას ეროვნული ბანკი ავრცელებს. პრეტენზიების სია განსაკუთრებით მას შემდეგ გაიზარდა, რაც ბანკებმა პანდემიის პირობებში ვითომდა ხელშესაწყობად სესხების გადავადება დაიწყო. ეროვნულ ბანკში ამბობენ, რომ სესხებლებს სესხის პირობებს დეტალურად არც ბანკის თანამშრომლები აცნობენ. მომართვიანობა დაკავშირებულია ხოლმე მომხარებლის თხოვნასთან, მათ შესაძლოა ხელშეკრულების გაფორმების მომენტში ან არ მიაქციეს ყურადღება, ან თქვა დიდი დრო არ გასულდა ზუსტად არ ახსოვთ თქვა პირობები და პერიოდულად არ გადახედავენ ხოლმე ხელშეკრულებას. ზოგი შეიძლება ეგოთოთ, რომ ფინანსური ორგანიზაციაზე იმანდ მეც სახდევინებს, ვიდრე ხელშეკრულებით არის გათვალისწინებული. თუმცა ჩვენა პრაქტიკაც ხომია ძალიან იშვიათია შემთხვევა, როდესაც ძირითადად ტექნიკური გარკვეული შეფერხების ან რაღაც შეცდომის გამო პრეტენზია რამდენად საფუძვლიანია და რაღაც ზედმეტი თანხა დაერწყა მომხმარებელს. ესეთ დროს ბუნებრივია, რომ ფინანსური ორგანიზაციები ასწორებენ ამ შეცდომას, თუ რაიმე ზედმეტი არ დარიცხული, ამას უსწორებენ მომხმარებელს. დანარჩენ შემთხვევაში, როდესაც უბრალოდ გამომდინარე მომხმარებლის ფინანსური მდგომარეობიდან ის ვერ ახერხებს ხელშეკრულების პირობების შესრულებას, მას უჭირს გადახდა იმიტომ, რომ თქვა შემოსავალი დაკარგა. ასეთ დროსაც ფინანსური ორგანიზაციები ცდილობენ ხოლმე, რომ გაითვალისწინონ მომხმარებლის მდგომარეობა. 2019 წელთან შედარებით კომერციული ბანკების წინააღმდეგ საჩივრების რაოდენობა 2020 წელს 35.1%-ით გაიზარდა. გასულ წელს 19640 საჩივრიდან ბანკებმა 15446 უსაფუძვლოდ, 3796 კი საფუძვლიანად მიიჩნიეს. 278 შემთხვევაში განხილვა ისევ დაუსრულებელია. სპეციალისტები მოუწოდებენ მომხმარებლებს სასესხო ხელშეკრულების ხელმოწერამდე დეტალურად გაეცნონ პირობებს ან საბოლოო შეთანხმებამდე წინასწარ გაიარონ კონსულტაცია კომპეტენტურ პირებთან.